და მითხრათ ორი სიტყვით რა არის ის რის გამოც კონდა დაგიჭიროთ ხარი. ჩამოაყალიბებს და გეტყვით ამას სულ რამოდენიმე. მანამდე ჩამოყალიბებული არ იყო ბატონო ირაკლი სანამ მაჟორიტარობას წარმოადგენდა. ყველა ადამიანის უფლება მიცეს ინტერვიუ თუ არ მიცეს. ამიტომ ეს მის საჯარო მოხელე ხარ თქვენ პირადად. იგივე თევზის ქარხანაზე რამეს ხო არ გააკეთეთ კომენტარს? აი თევზის ქარხანაზე როცა წლების განმავლობაში აქციები მართებოდა თევზის ქარხანაზე. არ გააკეთეთ კომენტარს? მე თქვენთან კონკრეტულად თქვენთან არ